ვინის ბრენდი VS-ი. აი შეგვიძლია თქვა VS-ის შესახებ. VS-ი არის აი გარდამავალი მარკა ახალგაზრდა ბრენდებსა და ძველ ბრენდებს შორის და ამ გარდამავალის როლს ასრულებს გადასარევად. Უფრო გადახრილია ძველი საკე. VS-ში უკვე იგრძნობა, უკვე მოდის უკვე სერიოზულად მოდის მუხის ტონები, სიძველის ტონები ჩანს. აქ უკვე იგრძნობთ. სიძველეს იგრძნობთ, აუცილებლად მუხას იგრძნობთ, აუცილებლად დარწმუნდებით, რომ ეს პროდუქტი არის ღვინის პროდუქტი, ღვინის გამოქმედების შედეგად არის დამზადებული და შეგიქმნით თავად საოცარ ლამაზ სიტუაციას ნებისმიერ დროს. ეხლა საინტერესო რა არის? საერთოდ სამარკო ბრენდები მზადდება გარკვეული რეგიონებიდან მიღებული ყურძნის ჯიშებიდან. სწორედ VS-ი არის დასავლეთ საქართველო, ციცკა ცოლიკაურის არის კლასიკური აი VS-ის ჯგუფის რეგიონი. ციცკა ცოლიკაურს აქვს არაჩვეულებრივი თვისება. მათგან გამოხდილი საბრენდო სპირტი გამოირჩევა განსაკუთრებული აი ხილის არომატით, ხილისა და ყავილოვანი არომატით და შემდგომ, როდესაც ის უკვე მუხას ეხება და მუხიდან იღებს ამ თრიმლავ ნივთიერებებს, იქნება საოცრად ასიმილირებული ძალიან ძვირფასი, მდიდარი ბუკეტი, სადაც იგრძნობა მუხას, იგრძნობა ღვინოს და იგრძნობა ყავილთა ძალიან მრავალფეროვანი ტონები. გემოზე არის ძალიან სასიამოვნო, რბილია, არ შეგაწუხებთ, დაგათფობთ, სიამოვნებთ და შეგიქმნით განსაკუთრებულ პირობებს კარგი დიალოგისათვის. ნებისმიერი დიალოგისათვის აუცილებლად მიეთვით ბრენდი VS-ი და ის მაშინ უდაოდ დაგეხმარებათ.